ვიდეოში განვიხილავთ დღევანდელი ტრეიდის ანალიზს, რომელიც EURUSD-ზე იყო და გამოვიდა risk to reward 4-თან. ძალიან მაგარი ტრეიდი იყო და ძალიან იდეალურად მოგცა სეტაპი, რომ თან ყველაფერი ძალიან ისე წავიდა. ძალიან ლოგიკური იყო, რაც მარკეტზე მოხდა, რაც ხშირად ესე არ ხდება ხოლმე რა. ეხლა მარტივად განვიხილოთ ძირითადად ამ ტრეიდის გახსნის მიზეზი რა იყო. პირველ რიგში ის, რომ ძლიერი აღმავალი ტრენდი გვაქვს და დაღმავალში არ წამოსულა, ანუ სიტყვაზე მაღალ ტაიმფრეიმზე ჩვენი სტრატეგიის მიხედვით, მხოლოდ ის გვინდა მოვძებნოთ ამ შემთხვევაში ერთ დღიანზე, რომ იყოს აღმავალი ტრენდი. მაგალითად სტრუქტურის შეცვლა, liquidity sweep-ი, აქ სტრუქტურის შეცვლა, აქ demand-ი გქონდა, მაგალითად 1 საათიანზე უფრო კარგად გამოჩნდება, რომ გქონდა ძლიერი აღმავლობა, გქონდა აქ liquidity sweep-ი, წამოვიდა აქ ტრეიდერებს ეგონათ, რომ სიტყვაზე ქვევით გააგრძელებდა სვლას, აქ demand-ში გაჩერდა და წავიდა ზევით, აქ სტრუქტურა შეცვალა და აქ უკვე დღევანდელ დღეს აქ უკვე ჩვენი სტრატეგიის მიხედვით ასევე 1 საათიანზე ველოდებოდით ან 1 საათიან demand-ს, ან 30 წუთიან demand-ს. აქ რომ მოგცა, როგორც კი მოგცა 30 წუთიანი demand-ი და არ ვიცი დახურულ არხზე თუ ჭდევს demand-ზე და supply-ზე ვიდეო, მაგრამ აუცილებლად იქნება და მგონი დევს უკვე. ზუსტად როგორ და როდის განსაზღვროთ ჩვენი სტრატეგიის მიხედვით ეგეც იქნება. ხო, და ამ demand-ის შემდეგ უკვე რასაც ველოდებოდეთ, ის იყო, რომ აღმასვლა დაიწყო, 1 წუთიანზე შეეცვალა სტრუქტურა და ახლა ვნახავთ ყველაფერს უკვე. 1 საათიანი demand-ის შემდეგ გვაქვს აქ სტრუქტურის შეცვლა, როგორ ხედავთ, change of character-ი. აქ გვაქვს change of character-ი, ძლიერი სანთლით გაარღვია ეს და შემდეგ წამოვიდა და 1 წუთიანი demand-იც აიღო. აქ შეავსა 1 წუთიანი demand-ი და უკვე აქედან ველოდებოდით რაიმეს აღმავალში დადასტურებას. მაგალითად, რომ სტრუქტურა შეეცვალა. ხო, ასევე აქ 1 წუთიანზე როგორც კი დავინახეთ, რომ სტრუქტურა შეიცვალა, აქ მაგალითად არ ქონდა სტრუქტურის შეცვლა, არ იყო ძლიერი, ფითილასანთელი დატოვა, წამოვიდა ქვევით. როგორც კი აქ გაარღვია და ეს სანთელი დახურა, ეს ძლიერი სანთელი და ამის გარღვევა უკვე ძლიერად მოხდა, მაგალითად ამ სანთლით, მაშინვე გავხსენით ტრეიდი. სტოპი დავაყენეთ მარტივად აქ. Take profit-ს ვაპირებდი, რომ ამეღო 1-3-თან, მაგრამ მივხვდი, რომ 1-3-თან თუ აიღებ და შეიძლება ეს high-ც აიღო და ბარემ 1-4-თან დავაყენე და უფრო ცოტა მეტი. და ამის შემდეგ რაც მოხდა, ის იყო, რომ წავედი ზემოთ. ხო, აქ ეს Asia high როგორც კი გაარღვია და მერე აქ Asia high და Asia lows რა მნიშვნელობა აქვს, ამ ყველაფერსაც გავუვლით. Asia high როგორც კი გაარღვია, სტოპი ჩამოვიტანეთ break even-ზე და როგორც ხედავ, break even-ზე ვერ ჩამოვიდა, წავიდა და ჩვენ take profit-საც მიარტყა. ესეთ ტრეიდები ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ დაბალი რისკია ხოლმე, დიდი მოგება და არ ვიცი, კვირაში ერთხელ მაინც რომ დაიჭირო ესეთი ტრეიდი და სიტუაციის შემდეგ 3-ჯერ წააგო, მაინც ეს ერთი ტრეიდი გადაფარავს იმ 3 წაგებას და შეიძლება კიდე პლუსში მოგებაშიც იყო რა. მოკლედ და ეს მოკლე ვიდეო გამოვიდა, ამ ვიდეოს საინტერესო არის უბრალოდ ამ ტრეიდის განხილვა იყო და